დღეს პირველად გამოვუშვი, დღეს პირველად გამოვუშვი. ციცილები დაიხვები, იმიტომ რომ წყალს აყირავებდნენ, უკვე ორი ხვი მოკვდა რა. სხვა გზა არ იყო რომ არ გამომეშვა. შემოღობების ვარიანტები გასაკეთებელი მაქვს. ხოდა არ მინდოდა ჯერ გამოყვანა, მაგრამ სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ წყალს აყირავებენ, მე ატალახიანებენ ერთმანეთს. ნესტია უბედურება და ხა წყალს მოვიტან დაუდგავ რა. დროები თამაში შეუშვებ. ეს ძველის მოვიტანე რა და მე იმას დავამთავრებ რა. ნუ შუაში ვარ გაჩერებული. ეხა წყალი უნდა წყალს მოვიყვან. აჰა, ცოტა ფრთები გააფრთხიალეს უკვე. გააფრთხიალეს ფრთები. გამოძრავნენ ძლივს. გარეთ იმდენი საჭმელია რომ შენი და ამათ საჭმელს დაყრა უკვე ერთხელ დაჭირდებათ. აი გაიხარეს ახლა. შიგნით დაფრინავდნენ აქეთ იქით და აი ნახე ნახე და საყვარლებიერია. ეს არის 50 ბროილერის წიწილა. ვარია უკვე, ვარია ხდება. წიწილებია გერმანიც და იხვი 8 ცალი დარჩა რა. 3 ცალის წიწილა ზევით ყავს სახში და აა 4 შაბათიდან უნდა დაიწყოს იხვების გამოჩეკვა ინკუბატორში. ნახოთ რა იქნება. არ წყალს და საჭმელს მოუტან ახლა, მაგრამ აქ იმდენი საჭმელი აქვს ახლა ამათ რომ რა ვიცი. ახლა შევსვი იქ და დავუკეტე ცოტა ხანი რომ სახლა დაღექვათ რა, რომ დაღამდება რომ იქ შევიდნენ და ცაცარკე არ ყავდეს საძებნი რა. თან ამათ ჭირდებათ ხოლმე იმაში ქვიშაში გორაობა რა, იმიტომ რომ მიწა რომ შევიტანე და ეს ბალახებიან მიწა რომ შევუტანე გალიაში, ეგრევე გაწმენ და ის აიწყეს იღლიებ ქვეშ, ესე ვთქვათ ფრთებ ქვეშ ხახუნი მიწაში რა, იმიტომ რომ იქ რაღაცა მწერები ვიყავთ და რაღაცები მოკლედ თავიანთ მუღამია და იქ იშორებენ იმ სილაში და მოკლედ აუცილებელია ამის, ამათვის აუცილებელია გარეთ ყოფნა რა. აი ეს გალია იქნება მერე პატარა წიწილებისთვის, პატარა წიწილებს რომ მოვიყვან ხოლმე, აი ამ ხელები სანამ გაიზრდებიან აქ იქნებიან ხოლმე რა. აი ბალახის ჭამა დაიწყა, ამათ საჭმელი უკვე მთელი დღე აქვთ გარეთ საჭმელი. ისინი წყალს ეძებენ ახლა ეკვატები. მოგიტან, მოგიტან ახლა დაღე. წყალს ეძებ, წყალი, წყალი, წყალი მეტი არაფერი არ უნდა. კაი მოუტანო ახლა წყალი მოიცა. აქ დღესეთ ყურა დღების მიქცევა უნდა, იმიტომ რომ ახლა კაჭკაჭები წეღა რომ მომყავდა. ჩასაფრებულები იყვნენ უკვე დაინახეს რომ დაინახეს უკვე რომ წიწილები გამოვიყვანე გარეთ რა. მაგ ხელებზე ნადირობენ ახლა მოცე წყალი აუსო. წყალიც მოუტანე. ჯერ ვერ ხედავენ წყალს. აქეთ არის წყალი, მოდი აქეთ. ვიდ ვიდ ვიდ. მოდი, მოდი. ციცილებ უფრო მალე შეამჩნიეს. აი ეს გამოგივიდა ქოჩორა. აი ეს არის ქოჩორო. თავზე ქოჩორი აქვს. აი ხა მიაგნებენ წყალს მაიცა. თუ მიაგნეს აბა. წყალთან, მიდი წყალთა შებოთე. ბალახებს ჭამენ მაგრად იხვები საერთოდ.